კვირა. მთელი დღეს ახში ვარ. ხან მარნისთვის დასაწერ სტატიაზე ვფიქრობ. ხან ლიტერატურის მომავალი ნომრის მასალებს ვარჩევ. მაიას უმბაძეს უნდა გადაუგზავნე ილუსტრაციები რომ დაურთოს. მაიას კარგად არც ვიცნობ. თუმცა დარწმუნებული ვარ თანამედროვე ქართულ პროზასა და პოეზიას მისნაირი ელეგანტური მხატვრის ხელი ნამდვილად მოუხდება. ლიტერატურის ამ ნომერში ბევრი ესე იქნება. ჰაროლდ ბლუმის ტოლსტოი და გმირობით დაწყებული, ჰენრი დევიდ ტოროს სამოქალაქო დაუმორჩილებლობით დამთავრებული. ტოროს სახელი ბევრს გაუგია. ამ კაცზე ლეგენდები დადის, რომ იგი სახელმწიფოს გადასახადებს არ უხდიდა და ამისთვის ციხეში წამოყო თავი. შემდეგ ვოლდენის ტბის პირას განმარტოვდა და ორი წელი განდეგილად იცხოვრა თავისი ხელით ნაგებ ქოხში. იმასაც ამბობდნენ, რომ მელიები მონადირეებს მის ქოხში ემალებოდნენ. აი ახლა გავარედაქტირე ტოროს ტექსტი და ეს სიტყვები მომხდა თვალში. საუკეთესო ხელისუფლება ისაა, რომელიც საერთოდ არ მართავს. როცა ადამიანები ამისთვის მზად იქნებიან, ხელისუფლებაც ასეთი ეყოლებათ. ან ეს, ზნეობის 999 მცველზე ერთი ზნეობრივი ადამიანი მოდის. მაგრამ მოლაპარაკება ხომ იმ ერთთან უფრო გონივრულია, ვიდრე დანარჩენ 999-თან, ვის ხელშიც ამ მოლაპარაკების საგანსხვავოდ გაუვლია. 11 მარტი, სამშაბათი. ანა კალანდაძე გარდაიცვალა. ქართულმა ტელევიზიებმა ერთმანეთზე უხარხული სიუჟეტები მიუძღვნეს პოეტს. ჟურნალისტებს მაგალითი საქართველოს პრეზიდენტმა მიცა შუადღის გამოშვებებში. საღამო საინფორმაციოებში ეს სიტყვები ამოჭრილი იყო ყველგან. მან სამძიმრის შემდეგ გალაქტიონის ლექსი წაიკითხა როგორც ანა კალანდაძისა, ატმის რტო, დაღალულ რტო და მხოლოდ შემდეგ გაახსენდა თუთა. რუსთავი ორმა გამოაცხადა, რომ ანა კალანდაძე ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ხიდისთავში დაიბადა. ტელეკომპანია მზის კულტურის მიმომხილველმა დანანებით აღნიშნა, ქართულ საზოგადოებას კიდევ ერთი ცნობილი სახე გამოაკლდა. თითქოს საუბარი ხელისუფლების ან ოპოზიციის მხარდამჭერ რომელიმე ძველ ინტელიგენტზე, ექიმზე ან უბრალოდ კაიპიჭზე იყო. დღეს ბევრი აკრიტიკებს სატელევიზიო მედიას. ბეჭდური სამწუხაროდ არავის აინტერესებს და ამიტომ არც არავინ საუბრობს მის შესახებ. სატელევიზიო მედიის არაპროფესიონალებზე უკეთ ლეგენდები დადის. თუმცა ვერა და ვერ ვეღირსეთ ნორმალურ ტელეკრიტიკას, იშვიათი გამონათებების გარდა. ვერც გაზეთის ფურცლებზე და ვერც ეკრანებზე. არ მიყვარს ბუზღუნი, მაგრამ დღეს რომ უვიცობა და გუგრილობა მეფობს ქართულ ტელეარხებზე, ამას მე მგონი ყველა ხედავს. სიუჟეტებს, რომელსაც ყველაზე მეტი განათლება და გამოცდილება სჭირდება, ყველაზე ხელგაუტეხავი დამწყები ჟურნალისტი აკეთებს. შედეგად კი ვიღებთ დამტკბარ. უთავბოლო სასკოლო თემას დაახლოებით ასეთი შესავლით. ყველაფერი ხულოში დაიწყო. ან ასე, მისი სამუშაო დღე ერთი ფინჯანი ყავით იწყება. სიუჟეტის შუაწელში ეპიკური ფორმულების დროდგება. მერე იყო ბიბლიოთეკის აქტივის წევრობა, ომი, მიხაკების ბიზნესი რუსეთში. ამ დროს დიდი სიყვარულიც ეწვია. და ბოლოს, შვილების ეჭვიანობის მიუხედავად იგი მაინც კომიტეტის თავმჯდომარეა. ან ასე, გათხოვებას ჯერ არ აპირებს, ჯერ კანონები აქვს მისაღები. რა დამავიწყებს ნატოონიანს, რომელიც ყოველ კვირა დღეს თავის გადაცემაში გარცია მარკესის ფორმულებით გვიყვებოდა შვიდი დღის მანძილზე მომხდარს. გავა ორი დღე და ჯაბა იოსელიანი იტყვის. რას იფიქრებდა თენგის სიგუა რომ ხუჩაბაც? მაგრამ ნატოონიანი მაშინ მარტო მუშაობდა. დღეს კი თითქმის ყველა ასე მუშაობს, თანაც საკმაოდ მაღალი ანაზღაურების საფასურად. ამასთანაც რადიოს ერთმა თანამშრომელმა დაიჩივლა ფორუმ ჯიზე. ვერ წარმოედგინეთ, მაგრამ საზოგადოებრივი რადიოს საეთერო სტუდიაში ერთი კომპიუტერიც კი არ დგასო. არა და უსარგებლო მუსიკალურ კონკურსებზე იხვებივით, გუნდ-გუნდად დაფრინავენ. არ გადართოთ, რეკლამა მალე გაივლის. 12 მარტი, ოთხშაბათი. თანამედროვე ქართული ლიტერატურის ბჭალებში გადარჩენაზე დღეს ბევრი საუბრობს და ხშირად მესმის ხოლმე, რომ ქართული ლიტერატურის გამოცოცხლებისთვის აუცილებელია ვიღაც გამოვიდეს სადღაც მაღალ კათედრაზე, თქვას რაღაც ხმამაღალი, ვიღაცა დაგმოს, ვიღაც გადააფასოს, ზოგი კი წინ წამოსწიოს, ამით საზოგადოებაც გაღიზიანდება, ტალახიც წამოვა და ყინულის დაიძრება. არა და გამოდი და თქვი, ნამდვილად არაა გამოსავალი. ეგეთი ერთჯერადი გაჯეჯილებისგან ბჭყალებში მხოლოდ ანეკდოტები რჩება და ამიტომაც ჩაიკეტე და წერეს ვარიანტი მირჩევნია. მარტოობის შედეგი უფრო მესმის და მაინტერესებს, ვიდრე საესტრადო პირუეტები, ნაწერს უფრო ვენდობი, ვიდრე ბოღმიან შეძახილებს. გაბრაზებულზე ხო 1000 სულელეს ამბობს კაცი. თანამედროვე ლიტერატურის ორ ნამდვილ გმირს, სალმან რუშდისა და ორჰან ფამუქსაც ახსენებენ ხოლმე სანიმუშოდ. თუმცა ისინი ცოტა სხვა შემთხვევებია. ნიჩს და გაქანებას რომ თავი დავანებოთ, დასავლეთმა გასაგები მიზეზების გამო იმდენად დაუფასა მათ ეს თავგანწირვა და გაბედულება, რომ ლიტერატურულ ბიზნესმენებად აქცია და დღეს მათი ნაწარმოებები ლამის სავალდებულო საკითხავია. სხვათა შორის, გაბედულება არც ბროცკის აკლდა. ბოლო-ბოლო ევტუშენკო ყავდა ნაცემი.
Magram, bolos isis businessmeni gaxta, Mikhail Baryshnikovtan etat, restorani gaxsna Manhattan-ze, magram es sul sva biznesi iqo mains. Protski chaketili darcha, katedra ver sheaqvares, ara da sadaratares leksebita da spichebit. Gadafaseba autsilebelia, verom kitkhot qovel atsleulshi tu ara, 20 tsleulis shemdeg mains unda itsulebodes klassikosta tsakitkhvebi, akma. 60-yanilta Ilya una ganskhovdebodes 1997 tsles, egere tsodebuli sayubileo Ilyasgan. Roma Garaperi თქვა დღევანდელ 21 საუკუნის ილია ჭავჭავაძეზე. Გარდა ამისა, ყოველ ეპოქაში ახლიდან უნდა ითარგმნებოდეს დიდი ნაწარმოებები. Რამდენიმე აბსოლუტურად განსხვავებული პერიოდული გამოცემა უნდა არსებობდეს. Ერთ რომანზე მინიმუმ 5 რეცენზია უნდა იწერებოდეს. Მაგრამ უკითხველობას რა უყოთ, რით უშველოთ? Რა უყოთ ავტორთა უნების ყოფობას, სიზარმაცეს, რისხვას, კონფორმიზმს, გულგრილობას, გაუნათლებლობას? Სამწუხაროდ, საქართველო ჯერ კიდევ რჩება აღიარებული მწერლებისა და ლიტერატურაზე ხელაღებული მწერლების ქვეყნად. 14 მარტი, პარასკევი. დღეს ჟურნალ ბიზნესის მე-12 ნომერი გამოვიდა. ერთი წელი შეუცვლდა გამოცემას, სადაც უკვე მე-12 ჯერ დაუზარალად დავწერე ღვინის და სხვა სასმელის შესახებ. ჩემი სტატიები სულ ბოლოშია ხოლმე მოქცეული, დედა ჩემიც ყოველთვის ბოლოდან იწყებდა ხოლმე ჟურნალის კითხვას. წინ მენეჯმენტი უძღვის, მერე ფსიქოტექნოლოგიები, რესურსები, მარკეტინგი და ბოლოს ჩემი საკოლექციო რუბრიკა, რომელიც ღვინოებს, ბრენდის, არაყს, რომს, ვისკის და სხვა რამეებს მოიცავს, გულისხმობს. დღეს ჟურნალ ბიზნესის მე-12 ნომრის გამოსვლასთან დაკავშირებით ნადიმი გქონდა. ალაფურშეც რომ ეძახიან და ხანდახან ქეიფშიც რომ გადაიზდება ხოლმე. იუბილეც ეგ იყო და გაცნობაც, იმიტომ რომ ჩვენი ჟურნალის ზოგიერთმა თანამშრომელმა დღეს ვნახეთ პირველად ერთმანეთი. წრუპეთ წინანდალი, წრუპა მეიდანზე გაგრძელდა. Ამჯერად ჩემი მეგობრების რესტორანში დიუმასთან, შეჯუმა ასე ქვია ფრანგულად, რომელიც დღე-დღეზე გაიხსნება და რომელიც მენიუზე და ღვინის ნუსხაზეც თქვენი მონამორჩილი იზრუნებს. დიუმასთან ერთ კარგ საკოლექციო საფერავს წავაცალეთ თავი და ცოტა საქმეზეც ვისაუბრეთ. ფორუმჯის ჯაძერების შეკრებაზე უკვე ნასვამი მივედი. კაიზერის ლუთხანაში დავაგვიანე ყველა დაღლილიდან ხვთა ხმაურიანი მუსიკითა და უცნაური მომსახურებით. გავიცანი ტალულა, ბოკუჩავა, Twins, Achos, Spinoza, რომელსაც უკვე ჯაზ არქივარიოსი შევარქვით ატვირთული ალბომების მოწესრიგებისთვის, ალეკოტო, პაპაშულც ვისაც ვიცნობდი, ბოკუჩავასთან გავაგზელეთ სახში, ავიღეთ ღვინო, ზოგისთვის არაყი, ლუდი, წვენი, ჩავამწკრიეთ ვინამპის პლეიერში შესაფერისი მუსიკა და შეუბერეთ. ეხლაც, ნასვამი, ხან ძიუკსა და კოლტრეინს ვღეჭავ, ხანაც ჯანგოთი ვერთობი, სულ მალე ჯინ კრუპასა და ბადირიჩის ბერნის თიუნი დაიწყება, ასე რომ სანამდვილეო წავედი. 15 მარტი, შაბათი. ქართული ღვინის მეორე ეროვნული კონკურსის პრეზენტაციაზე მივდივარ 3 საათზე რესტორან მეიდანში. წლევანდელი ქართული ღვინოების ჩემი ეგრეთ წოდებული ოქროს მედალოსნები უკვე გარკვეული მყავს. უბრალოდ მაინტერესებს, სულ ცოტათი მაინც უნდა ემთხვევა ჩემი და ჟიურის აზრები ერთმანეთს. ეს ყველაფერი პირველ 2 მაისს უნდა გაირკვეს. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა და ეროვნული მუზეუმი ღვინის ისტორიის ფონდსაც აფუძნებენ. საინტერესოა, როგორი იქნება ფონდის სამუშაო გეგმა. იმედია იგი ცოტათი მაინც შეუწყობს ხელს იმას, რომ ბოლოს და ბოლოს გამოვიდეთ ღვინის აკვნის მდგომარეობიდან და ინფანტილური ტრაბახის საქმით შევცვალოთ.